ერთი ნაბიჯიც და პატარა ბავში რომ ფეხის ადგმას იწყებს. მშობლიდან მშობლის მიმართულებით, ბარბაცით, შიშით, ინტერესით და ხალისით დგამს ნაბიჯებს. ცდილობს არ დაეცეს და წონასწორობა შეინარჩუნოს. წინ კი ხელებგაშლილი მშობელი შფოთვი და სიხარულით ელის, რომ გულში ჩაიკრას, ჩაიხუტოს ბედნიერების განცდით მიეგებოს. სწორედ ასეთ მდგომარეობაში ვიყავით 100 წლის წინ ჩვენი ახალ ფეხადგმული ქვეყანა და ასე ვართ ახლაც. თუმცა განსხვავება დიდია და შესამჩნევი. 100 წლის წინ ცივილიზებული დასავლეთი არ და ვერ გვცნობდა როგორც საერთო ცივილიზაციის ნაწილს. გეოპოლიტიკაც ისე დაალაგდა, რომ შავმა, უფრო სწორედ წითელმა ყორანმა მათი წინააღმდეგობის გარეშე მოახერხა ჩვილი და მხოლოდ საკუთარი თავის ამარად დატოვებული ქართული რესპუბლიკის მახინჯ რუსულ სახეცვლილ ტირანიაში დაბრუნება. დღეს კი დასავლეთი აქეთ გვამხნევებს, გვეხმარება, გულშემატკივრობს, გვიახლოვდება. ჩვენს თითქოს 100 წლის წინანდელთან შედარებით უფრო მძლავრად ვდგავართ ფეხზე, ტაატით წაფორხილებით, მაგრამ მაინც უახლოვდებით იმ ისტორიულ სივრცეს, რომელშიც ერთდროულად დავიბადეთ, როგორც კულტურული ნაცია და ამავე დროს თავადაც შევიტანეთ საკუთარი წვლილი, როგორც უძველესი ქრისტიანული ცივილიზაციის ერმა. ახლა მასთან შესახვედრად და ტირანული მშიერი მონების ბნელეთიდან თავდასახსნელად სულ რამდენიმე ნაბიჯიღა გვაშორებს და უკვე მკაფიო ჩაგვესმის დასავლეთის არამარტო გამამხნევებელი, არამედ მკაცრი სიტყვებიც, რომ არ დავიღალოთ, არ დაუნებდეთ, სულ ცოტაც და საბოლოოდ ერთად ვიქნებით და მათ შორის იმ იდეალების აღსრულებას მოვესწრებით, რისთვისაც წინაპრების არაერთმა თაობამ, მათ შორის ზუსტად 100 წლის წინ, სრულიად გააზრებულად, გმირულად გაწირა საკუთარი სიცოცხლე. დღეს საქართველო ისტორიულ გზაჯვარედინზია. ან წავალთ პოლიტიკური რეპრესიების, ოპოზიციური ლიდერების დაჭერის, ერთპარტიული პარლამენტის საბოლოო ჩაბეტონების გზით და ერთხელ და სამუდამოდ დავემშვიდობებით ევროატლანტიკურ სივრცესა და პერსპექტივას, ანუ კარგ ცხოვრებას, ან ხელისუფლება და ოპოზიცია კვლავ დასხდებიან მოლაპარაკების მაგიდასთან, გამონახავენ საერთო ენას და იპოვიან გამოსავალს უმძიმეს პოლიტიკური კრიზისიდან, რომელშიც მთელი ქვეყანა შევიდა. ეს არის მთავარი გზავნილი, რომელიც ბოლო 48 საათია ინტენსიურად გვესმის ჩვენი დასავლელი მეგობრებისგან. ვაშინგტონი, ბრიუსელი, ლონდონი, პარიზი, ევროპარლამენტი, ევროსაბჭო თუ ევრონესტი ყველა ერთაზრზია. საქართველო მიუახლოვდა ძალიან სახიფათო ზღვარს, რომლის გადაკვეთის შემთხვევაშიც უკან მობრუნება უკიდურესად გაძნელდება. ევროპული მანდატი დახჭურული ლიეტუვას სეიმის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე მედიატორობას გვთავაზობს და გვეუბნება, რომ საქართველო ან ბალტიელების გზით წავა ნატოსა და ევროკავშირისკენ, ან ბელორუსად გადაიქცევა და კვლავ რუსულ ჭაობში ჩაერთვა. აშკარაა, რომ ხელისუფლება მოვლენების მსგავს განვითარებას არ ელოდა. დღევანდელმა სტატუს-კვომ მელიას ლიდერული პოზიციები, როგორც ნაცმოძრაობაში, ისე ოპოზიციაში, სერიოზულად გაამყარა. ოცნებამ კი პრემიერ გახარიას თანამდებობიდან გადადგომით მძიმე დარტყმა მიიღო. ამ დანაკლისის აღდგენა და დეზორიენტირებული ოცნების რღვევის შეკავება ივანიშვილმა ღარიბაშვილის გაპრემიერებით სცადა. თავრობის მეთაურად ეგრეთ წოდებული ქორის წარდგენა იმის აშკარა მანიშნებელი იყო, რომ ოცნება უკან დახევას არ აპირებდა. პოლიტიკური რეპრესიები ზორმაგი ენერგიით განახლდებოდა და ოპოზიციის ლიდერის დაჭერაც უბრალო დროის საკითხი იქნებოდა ალბათ, რომ არა უკიდურესად მკაცრი გზავნილები სერიოზულად შეფიქრიანებული დასავლეთიდან, რომელმაც თვალნათლივ დაინახა ის შესაძლო კატასტროფა, რომლის წინაშეც საქართველო დადგა. ხოლო დროის საკითხია ის, რამაც ასე შეაშფოთა დასავლეთი, როდის გადაითარგმდება ჩვენი საზოგადოების საერთო წუხილში. ოცნების ხელისუფლება ალბათ ფიქრობდა, რომ მელიას დაპატიმრება საზოგადოებაში საყოველთაო უკმაყოფილებას არ გამოიწვევდა და ხახვივით შერჩებოდა და სავარაუდოდ ასეც იქნებოდა ეს, რომ მხოლოდ მელიას, ნაცმოძრაობის ან თუ გნებავთ ოპოზიციის პრობლემა დარჩენილიყო. დასავლელი პარტნიორების უმკაცრესი გზავნილების შემდეგ ყველასთვის ნათელი ხდება, რომ მელიას დაჭერა არა ერთი პარტიის, არამედ ქვეყნისა და მთელი საზოგადოების პრობლემაა. იმდენად რამდენადაც ერთპარტიული პარლამენტი და ციხეში გამოკეტილი ოპოზიციის ლიდერები ქვეყნის ევროატლანტიკურ პერსპექტივას საბოლოოდ ასამარებს, რაც დეფოლტის წინაშე მდგომი ქვეყნისთვის ბევრად ნაკლებ ფულს, დახმარებას, ისედაც უკიდურესად გაჭირებული მოსახლეობის კიდევ უფრო გაღატაკებას, დიდი ხნის განმავლობაში ვაქცინის გარეშე დარჩენას და იმ 60,000 გერმანიაში სამუშაო წასვლის მსურველისთვის ერთადერთ იმედზე უარის თქმასაც ნიშნავს. და თუ ოცნება დასავლეთის ასეთი მკაცრი მოთხოვნეს მაინც შეეწინააღმდეგება, მელიას დაიჭერს და პოლიტიკურ რეპრესიებს გააგრძელებს, დიდი ალბათობით ქვეყანას ინდივიდუალური თუ სხვა ტიპის სანქციებიც დაემუქრება, რომლებიც
ჩრდილში თუ მიწისქვეშეთში გადასულ ივანიშვილსაც ადვილად და მკაცრად მიწვდება. Ასეთ პირობებში, როდესაც ერთ მხარეს ოპოზიციასთან ერთად ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის პერსპექტივა, მომავალი კეთილდღეობა, დასავლელი მეგობრები, კეთილმოსურნენი და მთელი ცივილიზებული სამყარო დგას, მეორე მხარეს კი ოცნება, ივანიშვილი და მოსკოვი, ძნელი მისახვედრი არ არის, სასწორი რომელი მიმართულებით გადაიხრება. ამიტომ, როდესაც დღეს უპირატეს მდგომარეობაში მყოფი ოპოზიცია ჯენტლმენურად იქცევა და მოლაპარაკებისთვის მზაობას გამოთქვამს, ხელისუფლებას ძალიან გაუჭირდება ამ ყველაფერზე უარის თქმა და ძველი გეგმის შესრულება. მას მელიას დაკავების სპეცოპერაციის დიდი ხნით გადადება ან საერთოდ გაუქმებაც, საერთაშორისო მედიაციით შეთავაზებულ მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომაც და ალბათ იმაზე ფიქრიც მოუწევს, როდის ჯობია რიგარეში არჩევნების ჩატარება იმისთვის, რომ ამომრჩევლის რანგში გახარიას დაკარგვასთან ერთად მისი Facebook სტატუსის 200,000 დამლაიქებელიც არ დაკარგოს. ჩვენ კი სულ რამდენიმე ნაბიჯიღა დაგვრჩა. 100 წლის წინანდელთან შედარებით თავისუფლების სულით სავსე სამყაროს უკვე თვალებში ვუყურებთ. აღარ ვეუცხოებით, აღარ ჩვენ გვეუცხოება, რადგან ხვდებით, რომ ის ჩვენ ვართ, მათ შორის ისინი, როგორც 100 წლის წინ ჩვენი გმირი წინაპრები იყო.